კორუფცია აღარ იყოს ქვეყანაში და ელიტარული განსაკუთრებით, ამას დაჭირდება რამდენიმე თვე. სამედი წელიწადია მოგეხსენებათ, რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაშია, ჩვენ ყველა მიმართულებით ჟამბეჟს და წარმატებებს მივახციეთ. ქართული ოცნების წევრებმა 13 წელში მართლაც მიაღწიეს წარმატებას, თუმცა ქართველი ერის ხარჯზე. ჩვეულებრივმა ადამიანებმა ახლა გავიგეთ, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდის საუკეთესო წევრი ირაკლი ღარიბაშვილი კორუფციაშია ჩაფლული. ის საქართველოს თავდაცვის მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი და პრემიერ-მინისტრი იყო. თუმცა ახლა მოღალატეა. თორნიკე რიჟვაძე 2018 წლიდან აჭარის მთავრობის თავმჯდომარე იყო იქამდე, სანამ თვითმკვლელობა არ სცადა. ახლა კი გაუჩინარებულია. გრიგოლ ლილუაშვილს, რომელიც სუში 2017 წლიდან მუშაობდა, აღმოჩნდა, რომ კოლ-ცენტრი აქვს და ფულს იპარავს. ყოფილი თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე კორუფციის ბრალდებით უკვე სასჯელს იხდის ციხის საკანში. ყოფილმა პროკურორმა ფარცხალაძემ საქართველოში მკვლელობა დაგეგმა და ჩვენს მოქალაქეებს საფრთხე შეუქმნა. ვახტანგ გომელაურს ყოველდღე უთვალთვალებენ. ალბათ მალე დაიჭერენ. გახარია ხომ დიდი ხანია გაქცეულია. ვინმე გამოგრჩა? მოდით დავსვათ კითხვა. ვინ მოიყვანა ეს ადამიანები ხელისუფლებაში? ვინ გვიმტკიცებდა, რომ ქართული ოცნება კორუფციას ებრძვის? ჩვენი საპარლამენტო გუნდის თითოეული ლიდერი წირო დაუდო ფული ხელს არ მოგედებს არც ერთი. ქართული ოცნების მხარდამჭერები ამბობენ, რომ 13 წელში ქვეყანა განვითარდა, ხოლო ირაკლი კობახიძე გვეუბნება, რომ ახლა დაიწყო კორუფციასთან ბრძოლა. დავუჯეროთ? როგორ მივხვდეთ პატიოსანი მოქალაქეები, რომ ისიც არ გვატყუებს და კორუფციაში არ არის ჩაფლული? მათ ხომ უკვე აღიარეს, რომ წინა მინისტრები კორუმპირებულები არიან. იქნებ მოქმედებიც. ვინ არის ქართველი ხალხის გაღატაკებაზე პასუხისმგებელი? მე მგონი ის ადამიანი, ვინც 2012 წელს გვპირდებოდა, რომ კორუფციას ეს ხალხი დაამარცხებდა. კორუფცია აღარ იყოს, ამას დაჭირდება რამდენიმე თვე. რატომ ვიტყუებთ თავს? კორუფცია